რომ შეგეძლოთ თქვენი გენების ნებისმიერ ცხოველთან გაერთიანება, რომელს აირჩევდით. იქნებ გლის ძალას ანიჭებთ უპირატესობას, ან კატის მოქნილობას, ან სულაც ფრთებს. თქვენს ადგილას სწრაფად გადავწყვიტავდი, რადგან ეს ტექნოლოგია უკვე საკმაოდ ახლოსაა ჩვენთან. წარმოიდგინეთ, რა მოუვა სამყაროს, როცა პირველი მუტანტი ჰიბრიდები გამოჩნდებიან. რა პრობლემები ან უპირატესობები შეიძლება მივიღოთ და საერთოდ შეიძლება ეს მიმართულება მომავლისკენ გადადგმული სწორი გზა იყოს. ეს ელექტრაა და დღეს თქვენ ნახავთ რა მოხდება თუ ადამიანისა და ცხოველის ჰიბრიდებს შევქმნით. სასარგებლო გენების გადმოღება ადამიანების განვითარებისთვის შესაძლოა პირველ ეტაპზე ევოლუციის საფეხურად გვეჩვენებოდეს, მაგრამ არ უნდა დაგვაუწყდეს პრობლემები, რომლებიც შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს. პირველ რიგში, სანამ ტექნოლოგია მასიური გახდება, თქვენი სოციალური ურთიერთობები შეიძლება გაქრეს. გაიხსენეთ, როგორ ექცევიან ადამიანები განსხვავებულებს და ახლა დაფიქრდით, რა რეაქცია ექნებათ მათ ადამიანისა და ცხოველის ჰიბრიდზე. ასევე მხოლოდ დროის ამბავია იქამდე, სანამ მთავრობა თქვენს იარაღად გამოყენებას შეეცდება, რათა ჰიბრიდების არმია შეიქმნას. მეცნიერულ სამყაროში ასეთი ჰიბრიდები ქიმერების სახელით იქნებიან ცნობილნი. ორგანიზმები, რომლებსაც აქვთ რამდენიმე არსების გენი. წლების განმავლობაში ადამიანები ექსპერიმენტს ატარებდნენ და ცდილობდნენ ადამიანის ქსოვილები ისეთ ცხოველებში მოეთავსებინათ, როგორიცაა თაგვი ან ღორი. ყველა ასეთი ექსპერიმენტი განსხვავებული წარმატებულობის მაჩვენებლით გამოირჩეოდა, რადგან ისინი მთავრობის დახმარების გარეშე მიმდინარეობდა. თუმცა ყველაფერი შეიცვალა ბიოლოგ ჰირამ მიცუნაკოჩის დამსახურებით. 2019 წელს მან ნებართვა მიიღო იაპონიის მთავრობისგან, რომ გაეზარდა ადამიანური ქსოვილები ცხოველის ემბრიონში. ემბრიონში, რომელიც შემდეგ სუროგატ ცხოველში განთავსდებოდა. ყველაფერი მიმართული იყო იმისკენ, რომ ახალი გზები აღმოეჩინათ ორგანოების ტრანსპლანტაციის. მთავარი იდეა ისაა, რომ ცხოველებს შეუძლიათ შეინახონ ადამიანური უჯრედები და ორგანოები საკმაოდ უსაფრთხოდ. ამ კონცეფტს ქსენოტრანსპლანტაცია ეწოდება. მარტივად რომ ვთქვათ, მეცნიერები ცდილობენ შექმნან ცხოველის ემბრიონი, რომელსაც არ ექნება ამა თუ იმ ორგანოს გენი. შემდეგ ადამიანური ქსოვილები იქნება გადატანილი მათში, რათა მივიღოთ ადამიანთან შეთავსებითი ორგანო, რომელიც გაიზრდება და გამოსადეგი იქნება ადამიანებისთვის. ეს კი უდიდესი წინსვლა და დახმარება იქნება მათთვის, ვისაც ორგანოების ტრანსპლანტაცია ესაჭიროება. მაგალითად, ამერიკაში 100,000-მდე ადამიანია ისეთი, ვისაც ორგანო სჭირდება და მოლოდინის რეჟიმშია. ყოველ წელს მათგან 8,000 ადამიანი იღუპება, იმიტომ რომ შესაფერისი დონორის პოვნა საკმაოდ რთულია. ექსპერიმენტის წინსვლის მიუხედავად, ზოგიერთი მეცნიერი და მთავრობის წარმომადგენელი მაინც სკეპტიკურადაა განწყობილი ამ პროცესის მიმართ, რადგან მათ არ უნდათ ადამიანური ქსოვილები ცხოველის ტვინში გამოჩნდეს, რათა არ მივიღოთ ეთიკური პრობლემები და ცხოველები ადამიანის ინტელექტით. თუმცა ყველაფერი კიდევ უფრო გართულდება, თუ კი ადამიანებს შეეძლებათ მიიღონ ცხოველის გენი და მათი უპირატესობებით ისარგებლონ. ეს გამოიწვევს პრობლემებს ფარმაცევტულ, სამედიცინო და სადაზღვეო სფეროებში. ასევე ჰიბრიდების მკურნალობის სპეციფიკა პირველ ეტაპზე უცნობი იქნება, ასე რომ მათი მკურნალობა შესაძლოა პრობლემატური გახდეს. წარმოიდგინეთ ჰიბრიდების არმია, ფრთებითა და უნარით 100 კმ/სთ სიჩქარე განავითარონ. ასე რომ იქნებ ჯობდეს ამ გზისკენ არც წავიდეთ. იქნებ შევძლოთ უსაზღვრო რაოდენობის ორგანოების დამზადება ლაბორატორიაში, იმის მაგივრად, რომ ცხოველები გამოვიყენოთ. თქვენ რომელი ცხოველის უნარებით ისარგებლებდით? დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი და არ დაგავიწყდეთ დაალაიქოთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ღილაკი. მადლობა.